insulting to nature. Ეს არის სათაური ჩემი ნაცნობი ჩემი ამხანაგის ძალიან მაგარი მწერალის სინდრა ვილსონის წიგნის. სათაურად ერქვა Colors Insulting to Nature. მეთქე ეს დავარქვა Colors Insulting to Nature. Და ზუსტად იმას დაემთხვა რომ ეს ჩვენი პლასმასები, ბოთლები რომლებიც შეგროვილია და ხანდახან მდინარებშია და ხანდახან მთებში არის, ეს პლასმასები ხო ვითომ შეურაცხყოფას აყენებენ ბუნებას რა და აი ვითომ ესეთი იმის და მე შემოდიხარ და ნახო როგორი სილამაზე გაკეთდა ამ გადაგდებული პლასმასით ხო მდინარეში სადღაც. Და როგორი პრინციპში ბუნება ისე განასახიერა რა თავის იმაში. თბილისში იყო, ქარვასლაში იყო სხვადასხვა ხელოვნების და იქაც გამოფინეთ რა, რაღაც პატარა კუნძულივით გავაკეთეთ ეს. ხო და რა ვიცი, მოტონება რა ხან დაიმსახურა და პრინციპში არავინ ვინც ნახა ყოველას მოსულა. ხო და აი ესე ვერთობი მე სამების ჭრით. სიმართლე გითხრა, ხელები მაქვს ბევრ ადგილას დაზიანებული და დაჭრილი ამის. აი ეს მონაკვეთი და უშოთ ეს შარფი ის არის რა ქვია. ცოტა მჭრელი არის ხოლმე რომ გაჭრია, ძან შარფი გერჭობა ხელებში რა, მაგრამ ჩაჭრი რა ამებს და ეს თვითონ დგება ფორმაზე. ეს იგივე ორანჟ ჯუსის ყელები არის უბრალოდ. უკანა მხრიდან. Ну а ეს ორანჟის ესენი ცხელები არის საერთოდ და უფრო დაუშვათ ძნელი საჭრელებია. დრო მიაქვს დაუშვათ წრულა ესეთ თხელიმეების დაჭრას რა. ეს მაგალითად გამოფინის წინა დღეებში ვიპოვე ეს. აი ჩვენი სადაც ხოვობთ სასტუმრო იმის წინ იყო გამოდებული რაღაც ფარა და შევღებე და ზედა ჩამოავაწყე რა. ეს არის ქართული ლუდის ბოთლები არის ეს ყავისფრები. ძალიან ბევრი არის ნატახტარები და ლიკანი და ბორჯომი და მაწვნები, სანტე და ის იყო აქტივია. ერთხელ გავაგზავნე ეს ვიღაცას მეთქი მითხარით მეთქი და მე მგონი ვაფშე ფეხებზე დაიკიდეს რა ვაფშე არ დაინტერესებს მეთქი ნიუ-იორკში გამოფენა მექნება მეთქი და ვილაპარაკე ბორჯომზე ლიკანზე ვიდეო გავაკეთოთ მეთქი ბორჯომზე როგორ მოდის ეს წყალი და ისტორია მოყვეთ მეთქი და ვიდეო იქნება ცალკე მეთქი გავუშვებენ და ეს შოუ რა და მოგიყვება რა თქვი თავის არა ქვი უფასო რეკლამა რა ამაზე კარგი ვერ წარმოიდგინე არტისტი არტი და რაღაც ნუ მაი არავინ არ აიტაცა ეს იდეა ხო და რა ვქნა რა შენ იდეებს მართლა რა ვიცი რა უყო არ ვიცი მართლა ესე დგომარებაში არა ესენი просто გამოუჭრელები არის ამჟამად რა ერთად რომ მქონდა ეს აკინძული თბილისში ეს ლიკანის ბორჯომის და ლუდის და ქართული წყლი ეს თბილისთან წარმოღებულებია ესენი ხო ჩავაწყვე და მე მოგვეწონა ეს შეიფიც რაღაც ისეთი ორიგინალური გამოვიდა რა და ეგრევე დავტოვე ესენი არის ეს თბილისში ناقიდი ზეთის ბოთლები ვიყიდეთ ერთი 6 წალი არ გინდოდა ამდენ ზეთი თუ მეტი არ მახსოვს და Sorry coming to the street it's okay it's a Georgian TV it's coming it's Lori hi she's the courier ყველა ეს მაგარი ქალაქია ნიუ-იორკი ხელოვანი თუ ხარ ახლა საქართველოში რასაც აკეთებენ არტისტები იხდიან დაქირავას ჩემი აზრით ეს ისეთი არა სწორი არის რომ აი იმას გიკეთებს რა თარნოფს გიკეთებს რა საქართველოში რა მეჩვენა დილერმა როგორღაც უნდა მოახერხოს რომ მან გამოფინოს მან დახარჯოს ფული და აჩვენოს რომ აი არტისტი ყავს კარგი და მე ვმუშაო ამ არტისტზე თორე ვიღაცა ყველა შეუძლია დაიქირაოს და აჩვენოს თავის ისა ნიშნავს რომ გალერეას ფეხებზე კიდია ბონფე ფული აიღოს და ვიცი რომ არა აქვს შესაძლებლობა და ძალიან კარგად მესმის რა არის რომ მოახერხონ ის გალერეას კონდეთ მან გესმის მაგრამ უნდა წავიდეს საქმე იქითკენ რომ ვისაც შეძლებს შესაძლებლობა აქ დააფინანსონ გალერეები რომ გალერეამ თავისი არტისტი დააფინანსოს რომ არტისტს მე რეკონდეს საზოგადოებრივ ყველაფერი რომ აშენო და გააკეთო არტისტისგან სიმბოლო შენი ქვეყნის არტისტის შენი შემდეგი თაობისთვის რომ აი ეს ყავდა ამ საუკუნეში თორე აი ფიროსმანი და ფიროსმანი და ფიროსმანი და კაროჩე აი ფიროსმანის მეტი საქართველოში კაროჩე არაფერს არაფასებენ სერიოზულად ქართულმა სტუდენტებმა ფიროსმანის არ უნდა იფიქრონ რომ ეს არის ღმერთი და ეს არის მაგათი ის უნდა იფიქრონ რომ ახალი რამე გააკეთონ და ვაფშე ფიროსმანის საწინააღმდეგო რაღაცა გააკეთონ ესმის ეს ნახატი გახლავთ პიტერ გრასის მხატვარი ბიჭი არის რუმინელი არის აქ ცხოვრობს ამერიკაში და ან სამხატვრო წრეში ძალიან ესეთი პიროვნება ცნობილი იცნობენ და ცოტა ჩაკეტილი ტიპი არის რაღაცნაირი არ ქონდა არაკეთებს და გამოფენებს და ეს ხო მეც ესეთი ვარ ეს ბევრი არიან რომ არ უნდათ რა თავიანთი არის რაღაც ან შეიძლება რაღაც ისე მაგრამ
Eteris imiti da imiti moukhta am kompozitsiebs es amis chasma. Es nakhati goni 2013-2020 tsels davkhate, magram arts mi ar momezona, arts aravin as araperi artkves kargi da aravis da mes davmale da shenekhuli iqo chem storage-si ra eti me mguni uke meorbe tseli tu metsxe tselia. Mag dros viqavi magari sheqorebuli garoche, vijdebodi vigatsaze ra. Khodais, uazro nakhati davkhate molodinshi, sheqorebulis molodinshi da ai megari zustad. Amas konda 4-5 magnetebi chamivarda, khashi chasmuli da. Kheze iqo gaketebuli, chota odnav didi zonis. Da mere es gavaketi aluminit da ro ivarga am magnetis gamoqenebam. Or mkhivad. Mere avdeki da patenti ar patentis davitsvit. Sakhil da gvarits miwatseri rom ну გამოუშვეს ახლა ყველგან სხვადასხვა ქალაქებში გამოუშვეს ეს არალეგალურად. ეს თავსახური არსა და რა გამოშვებული ეს ჩემი აწყობილი პირადად. ნიუ-იორკში ერთმა გოგომ დაიწყო მოიგვირო ეს პროექტი რომ ნუ უნდა და 400 მაგრამ 100 დიდი ბაკები რომ არის რა სახურავებზე წყლის უშველებელი ძალიან დიდი ზომის არის და მან გადაწყვიტა რომ ბევრ საინტერესო ძალიან ცნობილი ან არაცნობილი მაგრამ ვისაც ცნობს და მოსწონს ესეთი არტისტების ნამუშევარი ყოფილიყო ამ water tanks ბაკების გარშემო რა და ეგრევე მითხრა მინდა რომ შენ იყო რა ჩვენს პროექტშიო და გავაკეთე რამდენიმე ვერსია და გამომგზავნე და მაგრამ მოეწონათ სუყლა მოეწონათ ცოდაშევის ამოირჩიეს ერთი ნახა ერთი ნიუ-იორკ ტაიმში დადეს როგორც ამ პროექტის ისა რა ქვია მაგალითი ფოტოშოპით დამეხმარნენ ჩემ ამხალგაზრდა ძმაკაცები და გოჭის მაგერად დიდ ტაშტი დავაჭირეთ ამ ხალხს და წყლის შეგროვებასავით აი რომ თითქოს წყალს აგროვებს იმიტომ რომ წყალი არ არის ან იმიტომ რომ ზემოდან მეზობელმა ჩამოუშვა წყალი და ზემოდან წვეთავს ხო რაღაც ესეთი გაურკვეველი ситуация არის რა მე ფსიქოლოგიურად ძალიან ძალიან შემდგარი ვგრძნობ თავს ძალიან ჩემს ფსიქოლოგიურად მაგრამ მე არა მგონია რომ ვარ წარმატებული არტისტი მიხედავთ იმისა რომ ძალიან ძალიან ცნობილი დილერი სააქვს ჩემი ნახატები შეძენილი და ვიცი რომ რახან მაგან შეიძინა ну აი პონტი არ არის რომ რაღაც ეს სილურ სისულელეზე კაპიკი დახარჯოს მიუღედავად იმისა რომ ძალიან ბევრი ფული აქვს და ვიცი რომ უკვე იმდენი დახარჯა ჩემზე რომ უღირს და ეს მე მაძლევს ძალიან თავდაწუნებულად აგრეთვე რომ ძალიან ადვილია რომ დაგეკარგოს თავდაწუნებულობა ამ შემთხვევაში იმიტომ რომ თუ არავინ არ იყიდა და თუ ვერც იდეა მოგივა თუ ადგილიერა გაქვს რომ გადაიხადო და დახატო და დაიქირაობინა და საღებავს თუ ვერ იყიდი ვერ გააკეთებ ხო და ამიტომაც ჩემთვის მე ამიტომ შემდგარი ვარ, ვიცი რომ რომს მოუკვდე ახლა ხვალ ჯანეცის პრონი ისე მიხედავს ამ ხელოვნებას, რომ მთელ საქართველოს არ დაესისფრება ისე. Okay, I'm going to go to the city.
ახალახალი მიმდინარეობა შემოდიოდა აქ ჩვენსავით კი არ გავიყინეთ ფიროსმანის ერაში. ხოდა სულ ახალახალი ტიპები მოდიოდა სხვადასხვა სტილებით და ეს ერთი ტიპი არ ჩაკლოს ძალიან ძალიან ცნობილი. მომწონს არ მომწონს რაღაცა სხვანა ბიჯი გადადგა და სხვა ის გააკეთა ან სხვა უკვიდა ინტერესი. Ասախա ութեպշի դա գադաբարգեպաշի դա մտմեց ասախի չենի խոպի։